თქვენ 4 მაისის შემდეგ ხართ გაფიცულები და პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია იმის შესახებ შთაბეჭდილება შეგვექმნას, ჩვენს მაყურებელსაც შეექმნას, თუ რა ტიპის სამუშაო გარემოში გიხდება თქვენ ყოფნა და რამდენად დაცულად და უსაფრთხოდ გრძნობთ თავს. მოგახსენებთ, მდგომარეობა არსებითაც ძალიან ძიმეა. იქ სხვადასხვა სახის სამუშაოები ჩვენ წეს 9 დღეა რაც გავიფიქეთ, 9 დღეა რაც წარმოება ფაქტობრივად პარალიზებულია და არ ხდება პროდუქციის რეალიზაცია, რა თქმა უნდა. რაც შეეხება ახლა იქ თავარი საკითხი, რაც ჩვენ დავაყენეთ ხელფას მომატებასთან, ეს რა თქმა უნდა ამასთან დაკავშირებით ძალიან სამწუხარო მომენტია და კონსესუსი არ არის მიღწეული ამ 9 დღის განმავლობაში და მრავალმხრივ ძალიან ძიმე მომენტი დგას. ეხლა რაც შეეხება იქ შიგნით მდგომარეობებს, შრომითი ინსპექცია არ ყოფილა მოსული და შესაბამისი ინსტანციები არ ყოფილა მოსული და ეხლა რაც შეეხება ჩვენს მთავარ მოთხოვნეს, არაერთგზის ჰქონდა უცეცო მოლაპარაკებები დამსაქმებლის მხრიდან. დამსაქმებელი მეპატრონი არის ეროვნებით თურქი და ვერანაირი კონსესუსი ვერ იქნა მიღწეული სამწუხაროდ. ეს არის მეცხრე დღე ჩვენი პროტესტის, ჩვენი გაფიცვის და ლოგიკურად კონკრეტული პასუხი არ წამოსულა დამსაქმებლის მხრიდან. ჩვენი გაფიცვა ისევ ძალაში რჩება და ჩვენი მოთხოვნები ისევ ძალაში რჩება. დიახ, ლადო, ერთი კითხვა მაქვს თქვენთან, ჩვენმა მაყურებელმა, რომელიც ახლა გვიყურებს, მათ შორის ასევე ჩვენ ძალიან გვინდა გავიგოთ, ჩვენ როცა ვცხოვრობთ ამ შემთხვევაში ანაზღაურებაზე, რომელიც პრობლემურია და თქვენ თქვით, რომ თქვა ის არ შეესაბამება იმ შრომას და არ არის იმ შრომის ადეკვატური, ასეთ თქვენ წევთ, ხო? არსებული ანაზღაურება ეხლა თქვენ რაც გაქვთ მაგალითად, რამდენად როგორ აკმაყოფილებს თქვენს ყოველდღიურობას, ხო, თქვა ყოველდღიურ საჭიროებას რამდენად წდება და აი ეს უფრო კარგად მოგვიყვება. დიახ, მოგახსენეთ. ეხლა რა შეეხება ანაზღაურებას და ჩვენ ნუ ეხლა მე ერთი წელი რაც მაგ მუშაობ და მე ეხლა გამოვალინე მაგ ხდება 15 წლის განმავლობაში, ვინც არიან ეხლა ჩემი ძველი თანამშრომლები და ვინც დიდი ხანია უკვე მუშაობენ ამ წარმოებაში, მათ ხდება შრომითი ექსპლუატაცია პირდაპირ. ნუ ესეთი დებულება აქვს შრომაში, რომ წერია შრომითი დებულებაში ფიქსირებული მოჭრითი 650 ლარი და ეს მოჭრითი ხელფასი არ ეძლეოდათ მუშებს და ამუშავებდნენ საათობრივ ანაზღაურებაზე. მუშაობდნენ საათობრივ ანაზღაურებაზე და არის თოდაც რა და მოდიოდათ, ხან 2 ლარი მოდიოდათ, ხან 3 ლარი გამოდიოდათ და შესაბამისად ჩვენს ბოლოს იღებდნენ ხან 300 ლარს, ხან 400 ლარს და ნუ მოჭრითი ხელფას არ აძლევდნენ და ამუშავებდნენ საათობრივზე. რეალიზაციის მიხედვით აძლევდნენ ფულს და ეგეთი მუშაობა ძალიან ცუდია, რა თქმა უნდა, და ეგ იმედი მაქვს, რომ ეგეთი ფორმა მუშაობის ეხა აღიკვეთება და არ იქნება და იქნება ფიქსირებული მოჭრითი ხელფასი, რა ჩვენ დავაყენეთ 800 ლარი. 800 ლარის ოდენობა არის სულ, რაც მოვითხოვეთ ახლა ჩვენ და რაც გვაქვს მოთხოვნაში, ვითხოვთ 800 ლარს ხელფას და ეგ ძალიან დარღვევებია შრომითი ექსპლუატაცია პირდაპირ და 15-20 წლის განმავლობაში მუშები ყავდათ ექსპლუატაციაში. ბატონო ლადო, თქვენ დიახ, თქვენ ასევე საუბრის დროს აღნიშნეთ ძიმე შრომითი პირობების ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელია, შესაბამისად შეგიძლიათ ამის შესახებაც უფრო მეტი დეტალი გვითხრათ და აქვე შემდეგ კითხვას დავამატებ. თქვენ აღნიშნეთ საუბრის დროს, რომ კომპანიასთან შეთანხმება ამ პერიოდამდე არ არის მიღწეული, კომპანიის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ხელფასების ზრდისთვის შესაბამისი ფინანსური რესურსი არ აქვთ. თქვენი დაკვირვებით, რამდენად შეესაბამება ბამბა ამგვარი რეალობა სიმართლეს და რას გეგმავთ უახლოეს მომავალში? ეხა მაგასთან დაკავშირებით რეალურად მდგომარეობა მრავალმხრივი ძიმეა ჩვენს წარმოებაში და მეუბნებ რომ გამოსტორდება ყველაფერი, მაგრამ ეხა რაც შეეხება ჩვენს ანაზღაურებას ამჟამად და სამუშაო პირობებს, ძალიან ძიმე სამუშაოა და ვიღებთ მიზერულ თანხას. ვიღებთ მიზერულ თანხას ამდენი ხნის განმავლობაში, ძალიან ცოტას ავიღებთ ხელფას 300 ლარს, 400 ლარს და 50 კილოიანი პურისკვილი ლამის 100 ლარს უტოლდება. ეხლა დღევანდელი მონაცემები დღეს თან ადგილზე წარმოებაში 72, 75 ლარი 50 კილოიანი ერთი ტომარა.
და ეგეთი ფასი ძალიან აბსურდულია, იმასთან მიმართებით რომ ჩვენ ხელფას ავიღებთ 300 ლარს და 200 ლარს და ეგეთი ფასები გვხდება და ძალიან ცუდი მდგომარეობაა. და ძალიან ცუდი მდგომარეობაა მუშაობის ხრივ, ძიმე სამუშაოა ძალიან და ნუ ყოველ ხრივ მუშაზე არამორგებული გარემოა რა ეს მინდა ვთქვა. დიახ ლადო, ძალიან დიდი მადლობა. დიახ, მადლობა ძალიან დიდი ჩართვისთვის.